Ukrainis ekonomikis ministris skandalur gadadgomas premjerma Jatsenyukuma brdzolis velidan gakceva utsoda. Odesis gubernatori Mikhail Saakashvili ki miichnevs rom Ambrumavichusis tsasla ara brdzolis velidan gakceva, aramed Jatsenyukis mtavrobis korruptsiis chaobidan tavis dagtsebis mtsdeloba. Jerjerobit ar aris tsnobeli rodis ukrian radashi kenchs Ukrainis ekonomikuri ganvitarebis da vaqerobis ministris tanamdebobidan Litveli Aivaras Abrumavichusis gadadgomas. Deputatebi ar gamoritskhaven rom 16 februals mtavrobis მოხსენების წარდგენას დაელოდებიან და რის შემდეგაც უკვე მთელი მინისტრთა კაბინეტის უნდობლობის საკითხს დააყენებენ. დაპირისპირება უკრაინის ხელისუფლებაში ნახეთ კეთი ჩოხელის რეპორტაჟში. Ukrainis ekonomikis ministris tanamdebobidan gadadgomam Ukrainis prezidentis guntsa da premier ministrs shoris dapirispireba gamtsova. Me da chem gunts ar gvaqs survili viqot farda ghia korruptsiistvis an kontrolirebadi marionetebi matvis visat zveli khelisuflebis stilit sur sakhmtsipo puls da epatronos. Premieri ki Litveli Abromavichusis gadadgomas brzolis velidan gakcevas adarebs da atskhadebs rom mis mtavrobaze zetsola khortsieldeba. Akhla gadadgoma brzolis velidan gakceva. Saqiroa ბრძოლის გაგრძელება. გადადგომა მხოლოდ იმ ძალებს აწყობთ, რომლებსაც ძველი პერიოდის დაბრუნება სურთ. როდესაც ჩუმად მაგიდის ქვეშ სახელმწიფო კომპანიების განაწილება და ახალი მინისტრების დანიშვნა იყო შესაძლებელი. Abromavichusis gadadgomas Jatsenyukis მთავრობის კორუმპირებულობას უკავშირებს ოდესის გუბერნატორი მიხეილ სააკაშვილი. მთავრობა რეფორმებისთვის კორუფციის ჭაობად გადაიქცა. ეს მთავრობა არ არის, ეს არის ჩვენი რეფორმების სასაფლაო. აბრომავიჩუსი გაიქცა არა ბრძოლის ველიდან, მანამ ჭაობიდან გაქცევა გადაწყვიტა. გადადგომის შესახებ განცხადების შემდეგ აივარას აბრომავიჩუსი პეტრო პოროშენკოს შეხვდა. უკრაინის პრეზიდენტი საჯაროდ აცხადებს, რომ ლიტველი პოლიტიკოსი უკრაინის ეკონომიკური განვითარებისა და ვაჭრობის მინისტრის თანამდებობაზე უნდა დარჩეს. თუმცა სწორედ პეტრო პოროშენკოს ბლოკის წევრი დეპუტატი იყო ის პირი, ვინც აბრომავიჩუსმა ზეწოლაში დაადანაშაულა. მიმაჩნია, რომ აივარასი უნდა დარჩეს მინისტრად და განაგრძოს რეფორმები. ის წავიდა მოსაფიქრებლად. ყველაფერი, რაზეც დღეს ისაუბრა აივარას აბრომავიჩუსმა, ნაციონალურმა ანტიკორუფციულმა ბიურომ უნდა გამოიძიოს. თავად იგორ კონონენკო კი აცხადებს, რომ მინისტრის ხმაურიანი გადადგომით მთავრობა რეფორმების წარუმატებლობაზე პასუხისმგებლობის თავიდან აცილებას ცდილობს. არ ვარ დარწმუნებული, რომ რადამის გადადგომა სხვალ უყრის კენჭს, რადგან ჩვენი მთავრობის მოხსენებას ველოდებით. ფიქრობ, ეს ხმაური მოხსენების წარდგენისა და პასუხისმგებლობის თავიდან აცილებას ემსახურება. კითხვის ნიშნის ქვეშ რჩება, დატოვებს თუ არა საბოლოოდ მინისტრის თანამდებობას ლიტველი რეფორმატორი. აბრომავიჩუსი პეტრო პოროშენკოს ბლოკის ფრაქციის ხდომაზე დღეს არ გამოცხადდა. აივარას აბრომავიჩუსი უკრაინის ეკონომიკის მინისტრის თანამდებობას 2014 წლის დეკემბრიდან იკავებს.